გამარჯობათ ბატონო ელგუჯა, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენ სტუდიაში. საკმაოდ საინტერესო თემა არის დღეს წარმოდგენილი. ჩვენ გვექნება საუბარი ქიმიურ იარაღზე. ქიმიური იარაღის თემა შედის ბირთვული არსენალის კომპლექტში. ეს ძალიან რელევანტური თემა არის და მისი გამოყენებაც მსოფლიოში და საბრძოლო მოქმედებებში ძალიან ხშირია. ნათელი მაგალითი მსოფლიოში იმისა, რომ ქიმიური იარაღის გამოყენების საკითხი აქტუალურია, გამოჩნდა ისევ სირიაში, სადაც მხოლოდ და მხოლოდ რუსული წარმოების და რუსული ხასიათის ქიმიური იარაღი, კონკრეტულად ზარინი იქნა გამოყენებული. უბედურება და შედეგი ამ ქიმიური იარაღის გამოყენებისა კიდევ ერთხელ აღაშფოთებს საერთაშორისო თანამეგობრობას. ზუსტად მე მოგიწვიეთ თქვენ იმისთვის, რომ რუსეთი არის ჩვენი მეზობელი იმ სტრატეგიული დოქტრინის მიხედვით, რომელიც განსაზღვრული აქვს საქართველოს ძირითადი საფრთხეები გამომდინარეობს მისგან და არავინ არ იცის რა დროს ჩვენს გეოპოლიტიკურ მეზობელს, რომელიც არის გიგანტი, რა ამოცანები დაუდგება დღის წესრიგში მისი გეოპოლიტიკური სივრცის შენარჩუნებისთვის. მე მინდა შეგეკითხოთ, სანამ თქვენ მაყურებელს მიესალმებოდეთ, რა თქმა უნდა და თქვენ შესავალ სიტყვას იტყოდეთ, მე მინდა მოუყვეთ მაყურებელს რუსეთში ქიმიური იარაღის არსებობის შესახებ და მოკლე ისტორიის შესახებ, რა არის ქიმიური იარაღი და რას მოიცავს ის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიახ. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ბატონო დავით, რომ მომიწვიეთ ამ ერთ-ერთ რეიტინგულ ტელევიზიაში. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, ვუსურვებ მათ ჯანმრთელობას, ხანგრძლივ სიცოცხლეს, წინსვლას, წარმატებებს ჩვენი სამშობლოს საკეთილდღეოდ. ეხლა რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას, რომელიც ეხება რუსულ ქიმიურ იარაღს და ზოგადად საერთოდ ქიმიურ იარაღს. მინდა განვაცხადო, რომ რუსეთი დღეისათვის ფლობს ქიმიური არსენალის უზარმაზარ მარაგს მსოფლიოში. ის მსოფლიოში პირველ ადგილზეა ქიმიური იარაღის როგორც რაოდენობრივი თვალსაზრისით, ასევე მისი ხარისხის მიხედვითაც, რაშიც ჩვენ არაერთხელ დავწმუნდით. რუსეთს უკვე 100 წელზე მეტი ხანია, რაც გააჩნია ქიმიური იარაღი. მაგრამ ისინი ამას მოსახლეობას ყოველთვის უმალავდნენ. 1915 წლიდან უკვე რუსეთი არის ქიმიური შეიარაღების შეჯიბრში ჩართული. მაგრამ როგორც გითხარით, მოსახლეობას უმალავდნენ, მოსახლეობას ასწავლიდნენ ქიმიური თავდაცვას, რომელიც სხვათა შორის ძალიან მაღალ დონეზე ჰქონდათ და აქვთ დღესაც. ასწავლიდნენ აირწინაღთან, ქიმიური დაზვერვის ხელსაწყოებთან მოპყრობას მომწამლელი ნივთიერებების აღმოჩენის მიზნით, ასწავლიდნენ სხვადასხვა მომწამლელი ნივთიერებების ერთმანეთისაგან გარჩევის წესებს, მაგრამ ქიმიური იარაღი რო გააჩნდა რუსეთს, ამას არასდროს არ ამბობდნენ. მხოლოდ 1987 წელს საბჭოთა კავშირის პირველმა და უკანასკნელმა პრეზიდენტმა გორბაჩოვმა აღიარა, რომ რუსეთს, ანუ საბჭოთა არმიას გააჩნია საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერებები, ანუ ქიმიური იარაღი. ამ აღიარების შემდეგ რუსეთი შეუერთდა ჟენევის კონვენციის მოთხოვნას ქიმიური განიარაღების შესახებ. მოგვიანებით რუსეთის სათათბირომ მიიღო კანონი ქიმიური იარაღის განადგურების შესახებ, მაგრამ არაფერი არ თქმულა მომწამლელი ნივთიერებების წარმოება-დამზადების, დაგროვების, შენახვის, ტრანსპორტირების და რაც ყველაზე უფრო სამწუხაროა გამოყენების აკრძალვაზე. აი ამ ხარვეზს რუსეთი შესანიშნავად იყენებს და არაერთხელ გამოიყენა მაშასადამე საკუთარი თანამოქალაქეების წინაშე. ნორდოსტ გულისხმობთ ბატონო? დიახ. ესე იგი რუსეთი არ აცხადებს კონკრეტულად, რომ ის მუშაობს ახალ საბრძოლო მომწამლელ ნივთიერებებზე, მაგრამ საქმით ამტკიცებს ამას. ამის ნათელი იარაღზეა საუბარი თუ ესაა ბიოლოგიური იარაღი? ქიმიურზეც, ბიოლოგიურზეც. ამის ნათელი დადასტურებაა, კარგი ქენით რო შემახსენეთ, ნორდოსტის ტრაგედია, როდესაც ნორდოსტის თეატრში რუსებმა, უფრო სწორად რუსეთის ხელისუფლებამ გაბედა და გამოიყენა სრულიად ახალი საბრძოლო ტოქსიკური სასიკვდილო დანიშნულების მომწამლელი ნივთიერება. საბრძოლო ნივთიერება რო იყო, ეს ფაქტია, იმიტომ რომ დაიღუპა 150-მდე რუსეთის უდანაშაულო მოქალაქე. ეს ციფრი შეიძლება მეტიც იყოს, მაგრამ ოფიციალურად გამოცხადა, რომ დაღუპულია 150 ადამიანი. როდესაც კითხეს რუსეთის პოლიტიკურ ლიდერს თუ რა მოხდა ნორდოსტში, მან უპასუხა, რომ იქ გამოყენებული იქნა უწყინარი გაზი, დამაძინებელი გაზი. მაგრამ როგორ დახოცა ადამიანები ამ გაზმა? რა ერქვა ამ გაზს, რა თვისებები ქონდა ამაზე ერთ სიტყვასაც არ ამბობს. ეს მოვლენა, აი ეს ფაქტი მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთი არ კმაყოფილდება მიღწეულით და ცდილობს ახალ-ახალი საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერებები შექმნას. ამის ნათელი დასტურია თუნდაც არაბი მებრძოლის ხატაბის მკვლელობაც, რომელიც რამოდენიმე ხნის უკან, მაშინ სადამე რუსებმა შეძლეს მისი ლიკვიდაცია. ის იყო მეომარი მაშასადამე ბრძოლობდა რუსების წინააღმდეგ. უამრავი რუსი სამხედრო მოსამსახურე გამოასალმა სიცოცხლეს და რუსებმა ამიტომ გადაწყვიტეს მისი ლიკვიდაცია, მაგრამ გაუძნელდათ ეს, იმიტომ რომ ადგილსამყოფელს ვერ ადგენდნენ. ბოლოს დადგინდა, რომ მას უნდა მიეღო მნიშვნელოვანი წერილი, რომელიც მხოლოდ მას უნდა გაეხსნა. რუსებმა რაღაცნაირად ჩაიგდეს ეს წერილი ხელში, დაამუშავეს. ქიმიურად დაამუშავეს. დაამუშავეს წერილი ქიმიურად და როდესაც ეს წერილი გახსნა ხატაბიმ, იგი გარდაიცვალა მაშასადამე. რუსეთი აცხადებს, ის არ მალავს, რუსეთი არ მალავს, რომ ხატაბი მოკლა და ეს იყო მისი დაგეგმილი ოპერაცია, მაგრამ ეს არაა საინტერესო. საგულისხმოა ის, რომ რუსები აცხადებენ, რომ ეს წერილი მათ დაამუშავეს მომწამლელი ნივთიერებით. აი ეგაა საინტერესო. უნდა ჩაგეკითხოთ, იყო ეს ქიმიური იარაღი თუ იყო ეს ბიოლოგიური იარაღი? აი მეც მაგას ვამბობ, რომ მაღალი შერჩევითი მოქნილობა. ეს არის საბრძოლო თვისება, რომელიც ახასიათებს მხოლოდ ბიოლოგიურ იარაღს. ესე იგი, მხოლოდ ბიოლოგიურ იარაღს აქვს თვისება, რომ გაანადგუროს ერთი და ერთნაირი გენეტიკური კოდის მქონე ცოცხალი ორგანიზმები. მაგალითად, მხოლოდ ერთი ეროვნების, მხოლოდ ერთი რასის, ხოლო ქიმიური იარაღი, ეს თვისება მას არ აქვს. ქიმიური იარაღი ანადგურებს ყველას და თუკი რუსებმა შეძლეს ისეთი მომწამლელი ნივთიერების მიღება გენეტიკური კოდის გაშიფრვით, მაშასადამე, რომელმაც მხოლოდ ხატაბი გაანადგურა, მაშინ თუკი ეს სიმართლეა, ანუ რასაც ისინი აცხადებენ, თუკი ეს სიმართლეა, ეს ნიშნავს იმას, რომ მას საკმაოდ მაღალ დონეზე განუვითარებია სამხედრო ქიმიური მეცნიერება. ბატონო ელგუჯა, მე შეგეკითხებით გადაცემის მსვლელობაში შემდეგ სხვადასხვა კითხვებს, რაც ქიმიურ იარაღთან კავშირში არის და მე ასევე მინდა განმარტოთ თქვენ რა სხვაობა არის ქიმიურ და ბიოლოგიურ იარაღს შორის, როგორც მაყურებლისთვის პირველ რიგში ეს იქნება საინტერესო და რაც შეეხება შემდეგ შეკითხვას, ძირითად შეკითხვას, ნომერი 2 კითხვით, ეს იქნება რას წარმოადგენს ბინალური იარაღი, როგორ არის მისი დეფინიცია, აი მოქალაქეებს რო განუმარტოთ, ტელემაყურებლებს რო განუმარტოთ, რატომ ერიდებიან რუსები აი ამ რუსეთის ფედერაცია აი ამ იარაღის განადგურებას და რატომ მალავენ ისინი ამ იარაღის არსებობის შესახებ, რო განმარტოთ ეს. დიახ. ორივე იარაღი ჯერ მსგავსება რა არის ის განმარტოთ ქიმიურ და ბიოლოგიურ იარაღს შორის. ორივე იარაღი გახლავთ მასობრივი განადგურების იარაღი. ეს გახლავთ მსგავსება. რა არის განსხვავება? განსხვავება ის არის, რომ ქიმიური იარაღის საფუძველია საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერებები, იმიტომ რომ ყველა მომწამლელი ნივთიერება არ გამოდგება ქიმიურ იარაღად. ხოლო ბიოლოგიური იარაღის საფუძველი გახლავთ ავადმყოფობის გამომწვევი ცოცხალი მიკროორგანიზმები, რომლებიც ავადმყოფობას გამოიწვევს და ეს ავადმყოფობა გახდება ადამიანების მასობრივად გარდაცვალების მიზეზი. რუსები აცხადებენ დღეს, რომ მათ გააჩნიათ 40,000 ტონა საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერება, რაც ჩემი აზრით არის არასწორი. საიდან მოიტანეს ეს ციფრი? მაშინ, როდესაც მხოლოდ ომის პერიოდში მათმა ქიმიურმა ქარხნებმა დაამზადეს 2 მილიონი ტონა. ხოლო ომის შემდეგ ეს ქიმიური ქარხნები უქმად ხო არ იყო გაჩერებული, ისინი ხო მუშაობდნენ. აი მიზანი იმას, რომ ასე მცირე რიცხვს ასახელებენ, არის ის, რომ უფრთხილდებიან ახალი საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერებების განადგურებას, რასაც ჟენევის კონვენცია ავალდებულებს და მათ შორის ძალიან უფრთხილდებიან ბინარული იარაღის განადგურებას. აი რა არის ეს? ახლა რა არის ეს ბინარული იარაღი. ეს არის ქიმიური იარაღის ერთ-ერთი სახესხვაობა, ერთ-ერთი სახე, რომელიც წარმოადგენს ქიმიურ ჭურვს, შეიძლება იყოს ჭურვი არ იყოს, მაგრამ იყოს საბრძოლო მოწყობილობა, შეიძლება საავიაციო ბომბი იყოს, რომელშიც არის მოთავსებული ორი ნივთიერება, ვთქვათ, ა ნივთიერება და ბ ნივთიერება. ეს ნივთიერებები ცალ-ცალკე არ წარმოადგენენ შხამებს. ამდენად მათ ადამიანების მოწამვლა, მით უმეტეს მასობრივი მოწამვლა არ შეუძლიათ. ისინი ერთმანეთისგან განცალკევებული არიან მაიზოლირებელი თხელი მემბრანით. ეხლა, როდის გარდაიქმნება ის მომწამლე ნივთიერებად? გასროლის შემთხვევაში, თუ კი ვთქვათ, ეს არის ქიმიური ჭურვი, მასზე იმოქმედებს ძლიერი მექანიკური დაწოლის ძალა და ამ თხელ მემბრანას დააზიანებს, მემბრანა მაშასადამე დაზიანდება, ეს ნივთიერებები შეერევიან ერთმანეთს, კატალიზატორის საშუალებით მიმდინარეობს ქიმიური რეაქცია და წარმოიქმნება საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერება. როგორც ვიცით, გასროლის დროს მაშასადამე დიდი სიჩქარე ენიჭება ჭურვს, ამიტომ დაირღვევა მემბრანა, ხოლო ჰაერში ფრენის დროს ჭურვი ტრიალებს, როგორც ვიცით, ეს ნივთიერებები ერთმანეთს შეერევა და წარმოიქმნება მომწამლელი ნივთიერება. ესე იგი, ბინარულ იარაღში გადატანილია ის საბოლოო სტადია ქიმიური მომწამლელი ნივთიერების მიღებისა, რაც უნდა გაკეთებულიყო ქიმიურ ქარხანაში. ესე იგი, ქიმიურ ქარხანაში რაც უნდა გაკეთებულიყო, ის ტარდება შემდეგ გასროლის მომენტში. ეხლა რით არის ეს იარაღი საშიში? საშიში იმით არის, რომ ჟენევის კონვენციის, ანუ მონიტორინგის ჩატარების შემთხვევაში ის სახელმწიფო, რომელსაც გააჩნია ეს იარაღი, იტყვის, რომ ეს არაა ქიმიური იარაღი. მე კი მაქვს შიგნით აგერ ორი ნივთიერება, მაგრამ არც ერთი არ არის ჟენევის კონვენციის აკრძალული ნივთიერებების ჩამონათვალში. ანუ არაა ქიმიური იარაღი. ანუ ბატონო ელგუჯა, რო დავკონკრეტდეთ, გასროლის შემდეგ ღებულობს ეს ქიმიური ტოქსინის სახეს, როდესაც ხდება მისი აღრევა ერთმანეთში და საბრძოლო მდგომარეობაში გამოყენება. დიახ, გასროლის მომენტში ადვილია, ესე იგი, დამზადება ძვირია, მაგრამ საიმედოა იმით, რომ ავარიის შემთხვევაში ტრანსპორტირება ადვილი და გადაჭრილი აქვს ყველაზე უფრო დიდი მაშასადამე პრობლემა ქიმიური იარაღისა, ქიმიური იარაღის შენახვის პრობლემა, რომელიც არის დიდი პრობლემა, იმიტომ რომ წლების შემდეგ მაშასადამე გარსი განიცდის კოროზიას და მაშასადამე მომწამლელი ნივთიერების გადმობრა ნიშნავს იქ უამრავი ადამიანის დაღუპვას. ანუ მაყურებლისთვის რო განვმარტოთ, სანამ ეს იარაღი არის არასაბრძოლო მდგომარეობაში და არ ხდება მისი გასროლა, მანამდე იარაღი ჟენევის კონვენციის მუხლებს არ ეწინააღმდეგება, ხოლო როდესაც ის შევა საბრძოლო მდგომარეობაში და ხდება მისი გასროლა, უკვე ის საპირისპიროდ მოდის წინააღმდეგობაში ჟენევის კონვენციასთან. ესეც რა თქმა უნდა იმ ინჟინერიის დამსახურებაა და იმ განათლების და იმ მეცნიერების, იმ სამხედრო მეცნიერების, რომელიც რუსეთის ფედერაციას აქვს. ანუ ერთი მეორეს არ გამორიცხავს, დაახლოებით ესეთი ვარიანტია. ბატონო ელგუჯა, დავამატებდი, ბოდიშ ვიხდი. ეს იარაღი, ესე იგი, ამერიკელებს აქვს 1954 წლიდან. მათ შექმნეს ქიმიური იარაღი. აი ეს ბინარული იარაღზეა საუბარი. მათ შექმნეს ბომბი სახელწოდებით Big Eye. შემდეგ რუსებმაც რა თქმა უნდა მიბაძეს ამას, მათაც შექმნეს ანალოგიური იარაღი, ხოლო მას შემდეგ რაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი გახდა რონალდ რეიგანი, მან ბრძანა ქიმიური გადაიარაღება მთელი ამერიკის შეერთებული შტატების. ამისათვის კონგრესმა გამოყო კოლოსალური თანხა, 10 მილიარდი ამერიკული დოლარი. რა თქმა უნდა, რუსებისთვის ეს საბაბი გახდა იმისთვის, რომ გაეათმაგებინათ თავიანთი ქიმიური შეიარაღება. შედეგს თქვენ ხედავთ. რუსეთი დღეს ქიმიური იარაღის არსენალის მიხედვით პირველ ადგილზეა მთელ მსოფლიოში. ბატონო ელგუჯა, რა პრინციპები უდევს საფუძვლად ქიმიური იარაღის გამოყენებას საბრძოლო მოქმედებების დროს? მას ხო როგორც ჩვეულებრივ იარაღს ისე არ იყენებენ. ეს ხო არ არის ჩვეულებრივი საარტილერიო ზალპი, ეს ხო არ არის უბრალო ავტომატი, რომელსაც ისვრიან ეს არის სტრატეგიული დანიშნულების იარაღი, რომელიც მისი გამოყენების შემდეგ გარკვეულ ცვლილებებს შეიტანს საბრძოლო მოქმედებებში. ხო აი თქვენი როგორც სამხედრო ქიმიკოსის თვალსაზრისით, როგორც პროფესიონალის თვალსაზრისით, მე მინდა უთხრა მაყურებელს, რომ ბატონი ელგუჯა არის. ორი უზარმაზარი წიგნის ავტორი სამხედრო ქიმიაში, ეს არის ქიმიური და ბიოლოგიური იარაღი და ეს ერთ-ერთი წიგნი, რომელიც არის საკმაოდ მოცულობადი, აი სქელტყდიანი წიგნი, საჩუქრად ყველანაირი ჰონორალის გარეშე გადასცა თავდაცვის სამინისტროს და სამაგიეროდ თავდაცვის სამინისტრომ მე მინდა რომ ეს იცოდეს ქართულმა საზოგადოებამ, აი ესეთი პიროვნება, რომელიც ასეთი დამსახურებების ადამიანია და ესეთი სახელმწიფოებრივი ჯილდოების, თუ რა თქმა უნდა ზოგის თვალში მხოლოდ ჯილდოა პატრიოტიზმი და ზოგის თვალში კიდე საქციელი, იმიტომ რომ მე ასევე მინდა აღვნიშნო, რომ აი ამ ქიმიური ნარჩენების გადატანის შემდეგ თვითონ ბატონი ელგუჯჯაც დაავადდა აი ამ დაავადებით, რასაც ეს ქიმიური ნივთიერება იწვევს და დღეს თავდაცვის სამინისტროში პატრიოტიზმის გულისთვის კი არ შეიყრიან ისეთ მძიმე დაავადებებს, რომელიც აი ამ უბედურებიდან მოდიან, იქეთ შეყრიან ადამიანებს, სამწუხაროდ ისეთი კონტინგენტია და მე უნდა უთხრა საზოგადოებას, რომ ესეთი პროფესიონალი სამხედრო ქიმიკოსი გაანთავისუფლა კბილის ტექნიკოსმა. აი ესეთი შერჩევითი სამართალი აქვთ იქ, სარდლები ყავთ კბილის ტექნიკოსები და ავეჯის ხელოსნები. დანარჩენი მიმინდვია თვითონ საზოგადოებისთვის. მე დავუბრუნდები შეკითხვას, ბატონო ელგუჯა, რა არის ქიმიური იარაღის გამოყენების მთავარი პრინციპები? საზღვარგარეთელი სამხედრო სპეციალისტების თვალთახედვით ქიმიური იარაღის გამოყენების პრინციპთაგან უმნიშვნელოვანესია ორი პრინციპი. ეს გახლავთ თავდასხმის მოულოდნელობა და ქიმიური დარტყმების მასირება. ეხლა რა არის ეს თავდასხმის მოულოდნელობა და რით მიიღწევა ეს თავდასხმის მოულოდნელობა? იგი მიიღწევა ისეთი ღონისძიებებისა და ზომების გატარებით, რომლის ერთობლიობა განაპირობებს ქიმიური იარაღის უცაბედად გამოყენებას. ეს გახლავთ მეთაურის ჩანაფიქრის ფარულობა, გასაიდუმლოება, ღონისძიებების მიღება ოპერატიული შენიღვისა და მოწინააღმდეგის დეзинფორმაციისათვის, ანუ შეცდომაში შეყვანისათვის, ქიმიური საშუალებების შენიღბვა და დამალვა, ქიმიური თავდასხმის დაწყებისათვის მოსამზადებელი დროის მნიშვნელოვნად შემცირება, ახალი საბრძოლო მომწამლელი ნივთიერებების გამოყენება, რომელიც მოწინააღმდეგისათვის უცნობი იქნება და აქედან გამომდინარე მოწინააღმდეგე ვერ შეძლებს მისგან თავდაცვას, გაუძნელდება. აგრეთვე ისეთი მომენტის შერჩევა მოწინააღმდეგისათვის, როდესაც იგი არ ელოდება არავითარ თავდასხმას. ეს შეიძლება იყოს გვიანი ღამე, ან დასვენების პერიოდი, ან თუ ცუდი მეტეოროლოგიური პირობები. როგორც სირიაში გამოიყენეს დილით ადრე და გვიან ღამით. დიახ. ან და ისეთი პერიოდი, როდესაც ჯარი საჭმელზეა შესული, ვთქვათ, და როგორც წესი აღჭურვილობის გარეშე არიან ხშირ შემთხვევაში და მით უმეტეს აირწინაღის გარეშე. აი ასეთი დროის შერჩევა არის ერთ-ერთი პრინციპი. მეორე გახლავთ, მაშასადამე, ქიმიური დარტყმების მასირება, რაც გულისხმობს ქიმიური იარაღის გამოყენებას მხოლოდ ისეთ ადგილებში, სადაც მრავალრიცხოვანია პირადი შემადგენლობა, ანუ მნიშვნელოვან მიმართულებაზე. თუმცა მეორე ხარისხოვან მიმართულებაზეც შეიძლება ქიმიური იარაღის გამოყენება ნებისმიერ დროს და საჭირო მომენტში. რუსეთის ფედერაციის არმიაში ქიმიური იარაღი შეიძლება გამოყენებულ იქნეს შეერაღებული ძალებისა და ჯარების ნებისმიერი სახეობების მიერ. ამიტომ მათ გააჩნიათ სარაკეტო ნაწილები, რეაქტიული და ლულოვანი საარტილერიო ქვედანაყოფები, სამხედრო საავიაციო ნაწილები თავისი მოიერიშე გამანადგურებელი და ბომბდამშენი თვითმფრინავებით, ვერტმფრენები, სამხედრო საზღვაო ფლოტი და მისი სახომალდო არტილერია, მოტოქვეითი, საინჟინრო, ქიმიური და სპეციალური სამხედრო ნაწილების საშუალებები. ესე იგი, ყველანაირი სამხედრო შენაერთს აქვს საშუალება გამოიყენოს ქიმიური იარაღი. ჩვენ ეხლა ვთქვით ქიმიური იარაღის გამოყენების პრინციპები. რა ხერხები არსებობს? ეს გახლავთ, ანუ მიზნამდე როგორ შეიძლება მისი მიტანა, ეს გახლავთ არტილერიისა და ნავტორცნების საცეცლე თავდასხმები და მეთოდური ცეცხლი, დედამიწა და ჰაერი დედამიწე კლასის რაკეტების როგორც ცალკეული, ასევე ჯგუფური გაშვებები, სამხედრო ავიაციის მიერ კასეტური ბომბების გამოყენება, რომელშიც ქიმიური მომწამლელი ნივთიერებები იქნება, თვითმფრინავების მიერ გადმომსხმელი სპეციალური მოწყობილობიდან მომწამლელი ნივთიერების გადმოფრქვევა, თუ კი იგი ფხვიერ მდგომარეობაშია და გადმოსვმა, თუ კი იგი თხევად მდგომარეობაში იმყოფება. ქიმიური ფუგასური ველის აფეთქება, და არსებობს ხელყუმბარაც, თქვენ წარმოიდგინეთ, ქიმიური ხელყუმბარაც არსებობს და ვაზნაც, რომლითაც შესაძლებელია მაშასადამე ქიმიური თავდასხმის თქმა უნდა, მასშტაბები გააჩნია იმ ექსპლოზიას, რაც არის წარმოებული, ხო? დიახ. ამ ჩამოთვლილი ხერხებიდან მხოლოდ აეროზოლის გენერატორის გამოყენება და თვითმფრინავიდან გადმოსხმელი სპეციალური მოწყობილობის საშუალებით ქიმიური იარაღის გადმოფრქვევა არის სპეციფიკური წესი, დანარჩენი ჩვეულებრივია, რაც საშუალებას აძლევს მოწინააღმდეგეს გამოიყენოს ქიმიური იარაღი ჩვეულებრივი იარაღის გამოყენებისათვის განკუთვნილი წესებით და მეთოდებით. მადლობ თქვენ ესეთი კვალიფიციური პასუხისთვის, ბატონო ვიცე-პოლკოვნიკო. ერთი შეკითხვაც, რა თქმა უნდა, ისმის გამომდინარე იქედან, რომ აი ესეთი გეოპოლიტიკური გიგანტი, როგორიც არის რუსეთის ფედერაცია და რა თქმა უნდა ის არანაირად არ გაირჩევა იმ სხვა გეოპოლიტიკური გიგანტისგან, რომელიც ანალოგიურად იყენებდა ქიმიურ იარაღს, იგივე ვიეტნამის კამპანიის დროს. ჩვენ კარგად ვიცით და ქიმიური შეიარაღების ისტორიამ კარგად იცის ის ზონა ვიეტნამში, სადაც ვიეტნამელები ტყის მასივში იმალებოდნენ და შეერთებული შტატების შეიარაღებულმა ძალებმა გადაწყვიტა აი ამ წინაღობის დასაძლევად თხევადი მასით ზევიდან მოეწამლა ის დაფარული მასივი, სადაც ეს წინაღობა იყო შეიარაღებული ძალების და მოწამლა და მის შემდეგ ერთი 50 წელი გავა ეტყობა კიდე და არანაირი ხე და არანაირი მცენარე იქ არ ხარობს, ასე რომ გააჩნია ინტერესს, გააჩნია დაბრკოლებას და გააჩნია შეიარაღებული ძალების წინაშე მდგარ ამოცანას, თორე არც ერთი ქვეყნის გეოპოლიტიკური გიგანტი შეიარაღებულ ძალებს ვარი არ უთქვიათ ქიმიური იარაღის გამოყენებისკენ, თუ მისი აუცილებლობა დადგებოდა მათი ამოცანის დღის წესრიგში. მაგრამ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ რუსეთის ფედერაციაზე, იმიტომ ის ჩვენი მეზობელია, როგორც აღვნიშნე სტრატეგიული გეგმის მიხედვით მთავარი საფრთხეების გამოწვევები მოდის მისგან და აქედან გამომდინარე კითხვები იბადება რუსეთის ფედერაციასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ვბრუნავთ ამ თემის ირგვლივ. თუ აქვს დღეს რუსეთის შეიარაღებულ ძალებს იმის შესაძლებლობა, რომ ფარულად გამოიყენოს ქიმიური იარაღი. ჩვენ ვნახეთ სირიის ეპიზოდები, სადაც პირველ რიგში მოხდა ასადის რეჟიმის მიერ რუსული წარმოების იარაღის გამოყენება, ეს იყო ზარინი, როდესაც გამოიყენეს ეს იარაღი, 1500 კაცი მოკლა, უამრავმა მათგანმა არ იცოდა თავდაცვითი ღონისძიება როგორ გაეტარებია და ჩავიდა სარდაფებში, ხოლო ქიმიური იარაღის ხასიათი კერძოდ ზარინის ის არის, რომ ის ილექება ჰაერზე ქვემოთ და ისინი ზუსტად დახოცა პადლებში. მეორე შემთხვევაში ქიმიური იარაღის ამოქმედება მოხდა დაბომბვით საწყობებზე, სადაც იმყოფებოდა ეს ქიმიური იარაღის საწყობები და ანალოგიურ სიტუაციაში მოვიდა ექსპლოზია. დღეს მე გეკითხებით, არსებითად არა აქვს მნიშვნელობა როგორ მოხდება ქიმიური იარაღის გამოყენება, ანუ რა იქნება ამის მოტივი, მაგრამ ფარულ მეთოდებს ვგულისხმობ, მე არ ვგულისხმობ იმ პოლიტიკურ უკანა ფონს, რაც შეიძლება მოსდევდეს აი ამ ქიმიური იარაღის გამოყენებას. თუ აქვს დღეს რუსეთს იმის საშუალება ფარულად გამოიყენოს ეს იარაღი და რას გვეტყვით აი ამასთან დაკავშირებით? სანამ დის უშუალოდ პირდაპირ გავცემდე თქვენ კითხვას პასუხს, მინდა აღვნიშნო, რომ რუსეთის ფედერაციის სამხედრო სპეციალისტები ქიმიური იარაღის ღირსებად, ოღონდ სიტყვა ღირსება ბრჭყალებში უნდა მოიხსენიოთ, თვლიან ქიმიური იარაღის თვისებას შერჩევითად დააზიანოს მოწინააღმდეგის ცოცხალი ძალა მატერიალური საშუალებებისა და ფასეულობების განადგურების გარეშე. ქიმიური იარაღის გამოყენებამ შეიძლება გამოიწვიოს უდიდესი ეკოლოგიური დანაკლისი, ეკოლოგიური და გენეტიკური დანაკლისი, რომლის აღმოფხვრასაც არათუ ათწლეულები, არამედ ასწლეულებიც კი არ ეყოფა. თქვენ ახსენეთ ვიეტნამის ომი. ეს იყო ომი, რომელიც საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა. უსასტიკესი ომი, სადაც დაიღუპა, მძიმედ დაიჭრა, უგზო-უკვლოდ დაიკარგა, რაც ასევე სიკვდილს ნიშნავს, ნახევარი მილიონი ამერიკელი სამხედრო მოსამსახურე, რაც მერწმუნეთ პატარა ციფრი არ არის და ვერც ერთი ობელისკი, ვერც ერთი ძეგლი ამდენი ადამიანის გვარს, რაც არ უნდა წვრილად დაიწეროს, ვერ დაიდევს. ვიეტნამელები მართალია ტანმორჩილი ადამიანები არიან, მაგრამ ძალიან მეომარი ხალხი. მე მქონდა მაშასადამე საშუალება ჩემი მოწაფეობის პერიოდში, როდესაც ვიეტნამელი ბავშვები აი ამ ვიეტნამის ომის დროს იყვნენ სასწავლებლად ჩამოყვანილი თბილისში, მათ შევხვედროდი, გამეცნო ისინი და იმ მომენტში არ მივაქციე ყურადღება და ისინი სულ ყოველთვის მეუბნებოდნენ ომის შესახებ თუ როგორი გმირულად იბრძოდნენ მათი მშობლები. ვიეტნამელებმა შესანიშნავად გამოიყენეს პარტიზანული ომი, ანუ სნაიპერული ცეცხლი. მათ ჰქონდათ გაუვალი ტყეები, გაუვალი ჯუნგლები, ისინი იყვნენ მკვიდრები და ძალიან კარგად იცნობდნენ ტერიტორიას. ამერიკელები იყვნენ ჩასულები და ტერიტორიას ისე კარგად არ იცნობდნენ და თუ მოწინააღმდეგე მცირე რაოდენობით იყო, სნაიპერული ცეცხლით ანადგურებდნენ. თუ დიდი რაოდენობის მოწინააღმდეგე იყო, ასეთ შემთხვევაში საინჟინრო, მაშასადამე მომზადება ხდებოდა იმ ადგილმდებარეობის, აფეთქებდნენ ამ ასაფეთქებელ ნივთიერებებს და მოწინააღმდეგის დიდ რაოდენობას ხოცავდნენ, გადარჩენილებს სნაიპერული ცეცხლით ანადგურებდნენ. ამ ტაქტიკამ გაამართლა ის იმ დონემდე, რომ ამერიკა იძულებული გახდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მეგობარი ქვეყანაა, მე იძულებული ვარ ვაღიარო, რომ იძულებული გახდნენ, რომ გამოეყენებინათ ქიმიური იარაღი. ეგრეთ წოდებული ფიტოტოქსიკანტები, ანუ ქიმიური იარაღი მარტო ადამიანების წინააღმდეგ კი არ არის მიმართული, იგი არის ისეთი ქიმიური მომწამლელი ნივთიერებები, რომლებიც უშუალოდ მცენარეების, რომლებიც დანიშნულება არის უშუალოდ მცენარეების განადგურება. გამოყენებული იქნა სამი რეცეპტურა: ნარინჯისფერი, თეთრი და ლურჯი. ამან გამოიწვია კატასტროფული შედეგი იმ გაგებით, რომ დღესაც კი იმ ადგილზე, უკვე ნახევარ საუკუნეზე მეტი გავიდა, რაც ეს ომი დამთავრდა, დღესაც კი იმ ადგილზე არაფერი არ ხარობს და არის მცენარეების გარეშე. ამით მე იმის თქმა მინდა, რომ ქიმიური იარაღის გამოყენების შედეგი არის ძალიან კატასტროფული და მაშასადამე ხშირ შემთხვევაში გამოუსწორებელი. ეხლა რაც შეეხება შეუძლია თუ არა რუსეთის ფედერაციას ფარულად გამოიყენოს ქიმიური იარაღი. ქიმიური იარაღის გამოყენების პრინციპებში, რომელიც მე წეღან ვთქვი, ერთ-ერთი არის ესეც, რომ ქიმიური იარაღის გამოყენების ამოცნობისთვის დაბრკოლების შექმნა. შეუძლიათ სხვა იარაღიც გამოიყენონ, კომბინირებული თავდასხმა მოახდინონ, გამოიყენონ ვთქვათ ცელცგამჩენი იარაღი, საკვამლე საშუალებები და ამის პარალელურად კიდევ ქიმიური იარაღიც გამოიყენონ, რომ გაძნელდეს მისი, ესე იგი, დადგენა. თუ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, როდის დაადგენს დაზვერვა, რომ გამოყენებულია ქიმიური იარაღი, რომ ქიმიურ თავდაცვაზე გადავიდეს. ასევე ფარულად შეუძლია ის გამოიყენოს იმ კუთხით, რომ რუსეთის ფედერაციაში, ისე როგორც მთელ მსოფლიოში, საკმაოდ დიდი მუშაობა მიდის ტოქსინების მიღების მიზნით. ეს გახლავთ ქიმიური იარაღი, მაშასადამე არის ორი წარმოშობის, ერთი რომელსაც ქიმიურ ქარხანაში ღებულობენ და მეორეც რომელსაც აქვს ცხოველური ან მცენარეული წარმოშობა. ესე იგი მიღებულია ცხოველისგან ან მცენარისგან. მაგას ქვია ტოქსინები. აი სწორედ ამ ტოქსინებს აქვს დიდი მოწამვლის ძალა. და შეძლეს რუსეთის ფედერაციაში ამ უკანასკნელ წლებში მიეღოთ ტოქსინები, რომლებსაც აქვს მაშასადამე დიდი მიქსტური მოქმედება. ანუ ესე იგი ნამსხვრევებით დაჭრა, ნამსხვრევებით დაჭრის შემთხვევაში დაჭრილის გარდაცვალება. ასეთი ერთ-ერთი ნივთიერება გახლავთ კარბამინ ქოლინ ქლორიდი და ფლოროგლუცინის წარმოებულები, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი ტოქსიკური მოქმედება. ადამიანისათვის სასიკვდილო დოზა გახლავთ 10-16 ხარისხად გრამ-მოლი. არა მილიგრამი, არამედ გრამ-მოლი, ესე იგი მოლეკულების რაღაც რაოდენობას შეუძლია ერთი ადამიანის სიკვდილის გამოწვევა. ხოლო ასეთი ნივთიერების 657 გრამს შეუძლია მოწამლოს 10,000 კუბური კილომეტრი მოცულობის წყალსაცავი. ასეთი ნივთიერებას შეუძლია მაშასადამე ჩადვან, ესე იგი, გარსში, ანუ საავიაციო ბომბი იქნება ჩვეულებრივი, ასაფეთქებელი ნივთიერებით აღჭურვილი, მაგრამ კედელში, მის გარსში იქნება ასეთი ნივთიერება. თუ ასეთი ნამსხვრევით ბრძოლის დროს ვინმე დაიჭრა და მის ორგანიზმში მოხდა აღნიშნული შხამი, ეს დაჭრილის გარდაუვალ სიკვდილს გამოიწვევს, გარდაუვალ სიკვდილს. მე ახლა თავს შევიკავებ, იმიტომ რომ ზუსტად არა მაქვს მონაცემები რუსეთ-საქართველოს ომის დროს მე ვიცი ორი პიროვნება დაიჭრნენ აი ამ, ესე იგი, ნამსხვრევით, გვარების დასახელებიდან თავს შევიკავებ, რა თქმა უნდა, არ არის საჭირო და რამდენიმე თვეში ისინი გარდაიცვალნენ. ვერ გადარჩნენ. მიუხედავად იმისა, რომ ჭრილობა არ იყო სასიკვდილო. არ იყო სასიკვდილო, მაგრამ ქიმიური იარაღის ეხლა ზუსტად თვისებაც ეს არის. ხო, ზუსტად მე ვერ დავამტკიცებ, რომ ისინი ამ ნივთიერებებით დაიღუპნენ, მაგრამ ფაქტია ჯიუტი, რომ დაჭრის შემდეგ ორივე მეომარი გარდაიცვალა. აი თქვენ ბრძანეთ ფარული გამოყენებაო და ერთ-ერთი ესეც არის ჩემი აზრით. და ისე ახლა ფარულად გამოყენება ძალიან ძნელია, იმიტომ რომ მასობრივად ახოცავს ადამიანებს და ბოლოს მაინც მაქვს თქვენთან, როდესაც იყო რუსეთ-ჩეჩნეთის ომი, როგორც ჩემთვის ცნობილია, რუსეთის ფედერაციამ შეიყვანა იქ ქიმიური ბატალიონი. აი რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით? თუ არ იქნებოდა იქ ქიმიური იარაღის ფარული გამოყენების აუცილებლობა, რატო უნდა შესულიყო ქიმიური ბატალიონი? როგორც ქიმიური ჯარების, ანუ ქიმიური ბრძოლის ტაქტიკა გვასწავლის, ქიმიურ იარაღს მოწინააღმდეგე გამოიყენებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც იგი ჩვეულებრივი იარაღით ვერ აღწევს მიზანს. ანუ როდესაც ჩვეულებრივი იარაღით ძალიან გაძნელდა მაშასადამე ომის დასრულება გამარჯვებით. აი სწორედ ერთ-ერთი ასეთი იყო ჩეჩნეთის მეორე ომი. პირველი ომი ჩეჩნეთის, რა თქმა უნდა, რუსები აღიარებენ, რომ დამარცხდნენ იქ და ვერ შეძლეს. მე საუბარი მაქვს ჩეჩნეთის მეორე ომზე, რომელსაც რუსები საკმაოდ ორგანიზებულად შეხვდნენ, ყველანაირი საშუალებები ჩაიყვანეს იქ და მათ შორის ჩაიყვანეს ქიმიური ქვედანაყოფები. ეხლა იბადება კითხვა, აი ეს ქიმიური ქვედანაყოფები ტყუილა იქ ხო არ ჩაიყვანდა რუსი ოკუპანტი? საწვავს, ხარჯებს, ხელფასებს და ამდენ იმას, რაც ახლავს ომს, რომელიც საკმაოდ ძვირი უჯდებოდა. ტყუილა ხო არ გააკეთებდა იმათ იქ რაღაცა ხო, რაღაც ამოცანა ხო შეასრულეს. აი სწორედ ამ საიდუმლოს ამოხსნა უნდოდა ერთ-ერთ ჟურნალისტს, იტალიელ ჟურნალისტს, რომელიც მაშასადამე, რომელმაც გაბედა და დაიწყო ჟურნალისტური გამოძიება. მას ჰქონდა უტყუარი მასალები და სამწუხაროდ უკანა გზაზე, როდესაც იგი თბილისში იმყოფებოდა და უნდა წასულიყო თავის სამშობლოში, სპეცსამსახურებმა შეძლეს მისი ლიკვიდაცია. ბატონო ელგუჯა, მოდით დავუბრუნდეთ ისევ. გაუხსნელი დარჩა, ვერასდროს ვერ გავიგებთ რუსებმა იქ ქიმიური ქვედანაყოფები რისთვის შეიყვანეს და რა გააკეთეს. თუმცა მე მოვისმინე ტელევიზიით ერთ-ერთი ავტორისაგან, რომ რუსეთი დღეს მაშასადამე ჩეჩნეთის მოსახლეობა ავთვისებიანი სიმსივნეების პროცენტული რაოდენობით რიცხვით პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არის პირველ ადგილზე. და ფიქრობდა ეს ავტორი, ეხლა მე გიყვებით თქვენ რაც მე მოვისმინე, რომ შესაძლოა ეს იყოს იმის მიზეზი, რომ იქ რაღაცა გამოიყენესო. ბატონო თუ რა გამოიყენეს, ჩამოვყალიბდეთ და მაყურებელსაც განვუმარტოთ. ანუ ქიმიურმა იარაღმა და მისმა გამოყენების წესმა პირველად ეტაპზე შეიძლება არ გამოიწვიოს ადამიანის გარდაცვალება, მას შეუძლია რამოდენიმე წლის შემდეგ მოახდინოს ეტაპობრივად ადამიანების ლიკვიდაცია სხვადასხვა დაავადებების გამოწვევის ხარჯზე. აქვს მას ეს თვისება. ახლა კი გავდივართ რეკლამაზე, ხოლო აი ამ შეკითხვას უპასუხეთ რეკლამის შემდეგ, როდესაც ჩვენ სარეკლამო ჭრის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. რიგის ოფიცერი დავით ნემსაძე ვარ. ეს არის გადაცემა ვეტერანის საათი და დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს სამაჩობლოს ომის მონაწილე, ვეტერანი, შეიარაღებული ძალების თადარიგის ვიცე-პოლკოვნიკი ბატონი ელგუჯა ურუშაძე, სამხედრო ქიმიკოსი. ბატონო ელგუჯა, მე გიბრუნდებით შეკითხვით და ველი თქვენს პასუხს დასმულ შეკითხვაზე. მინდა მოგახსენოთ, რომ მასობრივი დაზიანების იარაღებს მიეკუთვნება ბირთვული, ქიმიური და ბიოლოგიური იარაღი. მაგრამ უახლოეს პერიოდში შექმნეს კიდევ ისეთი იარაღები, რომლებსაც ასევე გააჩნია ადამიანების მასობრივად განადგურების თვისება. ანუ მათაც შეუძლია მასობრივი მსხვერპლის გამოწვევა. ასეთი იარაღები გახლავთ ლაზერული იარაღი, ცეცხლგამშენი იარაღი, ტექტონიკური იარაღი, რადიოლოგიური იარაღი, რადიოსიხშირის იარაღი. აი სწორედ ერთ-ერთი იარაღი, რომელიც ჭუჭყიანი მაშასადამე რადიოაქტიური ნივთიერებებია მისი საფუძველი, აი მაგას შეუძლია გაფრქვევის შემთხვევაში წლების შემდეგ დააზიანოს მოსახლეობა. ხოლო რაც შეეხება ქიმიურ იარაღს, მას წლების შემდეგ მოსახლეობის დაზიანება არ შეუძლია, იმიტომ რომ მომწამლელი ნივთიერება განიცდის დეგაზაციას, ანუ იშლება დროთა განმავლობაში. ბატონო ელგუჯა, თვითონ. იარაღის გამოყენება, როდესაც ხდება, მე საუბარი მაქვს მასობრივი დაზიანების იარაღის იმ სახეობაზე, რასაც ქვია ქიმიური იარაღი, როდის იყენებენ, ის მჭიდროდ არის დაკავშირებული ამინდის და კლიმატური პირობების მომენტთან, ხო? აი, როდის არის აქტუალური მისი გამოყენება და ხელსაყრელ პირობად რა ითვლება აი ამ იარაღის გამოყენების პროცესში, როდის ხდება მისი გავრცელება და მტრის დაზიანება, აი ამ თემატიკაზე რო გვესაუბროთ და რა ხასიათი აქვს აი ამ ბმას იმ გარემო პირობებთან დაკავშირებით, ბუნებრივ ნალექებთან დაკავშირებით და ატმოსფერულ ნალექებთან დაკავშირებით. ქიმიური იარაღის გამოყენება მჭიდროდ არის დაკავშირებული ამინდთან. ანუ ამინდი არის ის ფაქტორი, რომელიც განაპირობებს და რომელზეცაა დამოკიდებული ქიმიური იარაღის გამოყენების ეფექტი. ეხლა ამინდის ელემენტები გახლავთ ტემპერატურა, ქარის სიჩქარე, ტენიანობა. აი ამ მაშასადამე ელემენტებიდან უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ ამინდი რა მდგომარეობაში არის. ამინდის სამი მდგომარეობა ატმოსფერული, ეს გახლავთ კონვექცია, ინვერსია და იზოთერმია. აი ტელემაყურებლებისათვის რომ გასაგები იყოს ეს, მარტივ ენაზე რო აგიხსნათ, მინდა გითხრათ, რომ ხშირად არის ამინდი, აი მაგალითად ზაფხულის ცხელი დღე, როდესაც მზე ძლიერ აცხელებს დედამიწის ზედაპირს. აქედან გამომდინარე გაცხელდება დედამიწის ზედაპირზე მყოფი ჰაერის მასებიც. ცხელი ჰაერის მასები არის, მოგეხსენებათ, მსუბუქი. მის ზემოთ მყოფი ჰაერის ცივი მასები წამოვა დაბლა. ეს გამოიწვევს აი ამ მსუბუქი ჰაერის მასების ზევით ასვლას. ვერტიკალზე მოხდება ჰაერების ერთმანეთთან შერევა და მოხდება გაფანტვა. ასე ამ მოვლენას ქვია კონვექცია. ამინდის ასეთ პირობებში იქმნება ქიმიური იარაღის გამოყენებისათვის მეტად არახელსაყრელი პირობები, იმიტომ რომ კონცენტრაცია იქნება შემცირებული, მცირე იქნება კონცენტრაცია. მაგრამ ღრუბლიანი ამინდის შემთხვევაში, როდესაც ამინდი ღრუბლიანია, ბუნებრივია არ ხდება მიწის ზედაპირის გაცხელება. აქედან გამომდინარე, მიწის ზედაპირის ტემპერატურა და მის ზემოთ მყოფი ჰაერის ტემპერატურა არის თითქმის ერთნაირი. შეიძლება ზუსტად ერთნაირიც იყოს. ეს იწვევს იმას, რომ არ ხდება ჰაერის ურთიერთშერევა, ვერტიკალზე არ ხდება მაშასადამე ჰაერის ცივი და თბილი მასების ერთმანეთთან შერევა. აი ასეთ პირობებში იქნება ყველაზე ხელსაყრელი პირობები იმისა, რომ მოწინააღმდეგემ გამოიყენოს ქიმიური იარაღი, რომელიც მუდმივად იქნება იქ გაჩერებული და მაშასადამე გაანადგურებს პირად შემადგენლობას. არის კიდევ ისეთი ამინდი, განსაკუთრებით ღამით, როდესაც ცივდება, პირიქით კი არ ცხელდება, არამედ ცივდება მიწა, მიწის ზედაპირი და მისი მიმდებარე ჰაერის მასებიც იქნება ცივი. და თუ ასეთ შემთხვევაში ქარიც არ არის, ან სუსტი ქარია, ასეთ შემთხვევაშიც ჰაერი ერთ ადგილზე იქნება გაჩერებული და ქიმიური იარაღის გამოყენებისათვის შეიქმნება ხელსაყრელი პირობები. როგორც გითხარით, პირველ შემთხვევას ქვია კონვექცია, დანარჩენ ორს ინვერსია და იზოთერმია, რომლის დროსაც ხელსაყრელია ქიმიური იარაღის გამოყენება. ბატონო ელგუჯა, რომელი არის ყველაზე მეტად საშიში საბრძოლო ქიმიური ნივთიერება, როდესაც მიმდინარეობს ქიმიური ომი? აი თქვენი პრაქტიკის მანძილზე, თქვენი კვლევების მანძილზე, თქვენ 10 წელიწადი ასწავლიდით სამხედრო აკადემიაში, აი ამ საგანს, აი ამ ურთულეს საგანს, რასაც ქვია მასიური დაზიანების იარაღი, რას უკითხავდით თქვენ სტუდენტებს და რომელი მიგაჩნდათ და რომელი არის კვლევების შედეგად დადასტურებული ყველაზე საშიში ქიმიური იარაღი და რა მახასიათებლები აქვს მას და რა შედეგები ქონდა მას გამოყენების შემდეგ, რო განვუმარტოთ ეს მაყურებელს. ვფიქრობ, რომ ყველა საბრძოლო მომწამლელი ნივთიერება არის საშიში. საბრძოლო მომწამლელი ნივთიერებაზე მაქვს საუბარი. მაგრამ შეიძლება მომწამლელი ნივთიერება უძველესი იყოს, მაგალითად, არის ასეთი მომწამლელი ნივთიერება იპრიტი, რომელიც რუსმა ოკუპანტებმა გააუმჯობესეს, მათმა ერთ-ერთმა მეცნიერმა გვარად ზაიკოვმა გააუმჯობესა იპრიტი და დღეს რუსები აცხადებენ, რომ ეს მათი აღმოჩენაა და ეს შეარქვეს მას ზაიკოვის იპრიტი. თვითონ იპრიტი 150 წლის უკან არის მიღებული ერთ-ერთი მეცნიერის მიერ. მაგრამ დღესაც მას არ დაუკარგავს თავისი ძალა. ასევე საშიში არის ზარინი, ვეიქსი, ზომანი, ციანმჟავა, ქლორციანი. ყველა ეს ნივთიერებები გამოიწვევენ მასობრივ მსხვერპლს. ახლა თუ მომწამლელი ნივთიერება არის სწრაფად მოქმედი, ეს ძალიან საშიშია იმით, რომ უეცრად გაანადგურებს პირად შემადგენლობას, მაგრამ პლიუსი, მცირე პლიუსი. ნათქვამი ანდაზა მახსენდება ზოგი ჭირი მარგებელიაო. მცირე პლიუსი ის არის, რომ როდესაც მეომარი დაინახავს, რომ სხვები მას შესაძლებელი მომწამლელი ნივთიერებებით იღუპებიან და დაზიანდნენ, ის უკვე გაიკეთებს აირწინაღს. აი ეს აქვს პლიუსი, სწრაფად მოქმედი თუა. მაგრამ თუ ნელა მოქმედია და ნელა მოქმედია სწორედ იპრიტი და მაშასადამე ვეიქსი, ნელა მოქმედი იმით არის საშიში, რომ პირადი შემადგენლობა ვერ მიხვდება, ისინი ზიანდებიან და რაკი ფარული პერიოდი აქვს და ნელა მოქმედი შხამი გახლავთ, მთელი ქვედანაყოფი შეიძლება დაიღუპოს, იმიტომ რომ გვიან გაიგებენ, რომ ისინი მაშასადამე მოიწამნენ. რაც შეეხება კიდევ საშიშ ნივთიერებებს, როგორც მოგახსენეთ, რუსეთის ფედერაციამ შექმნა ახალი საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერებები, რომლებიც უცნობია და აქედან გამომდინარე ძალიან საშიში. იმიტომ რომ არ ვიცით რა თვისებები აქვს, როგორი მოქმედება გააჩნია, არის სწრაფად მოქმედი, ნელა მოქმედი, ხუთავი მოქმედების, ნერვულ-პარალიტიკური თუ კანმაჩირქებელი, ეს უცნობია. რუსი ოკუპანტები მის თვისებებს საიდუმლოდ ინახავენ. და სწორედ ესაა მიზეზი, რომ არც ერთ ლიტერატურაში თქვენ ვერ მიაგნებთ ახალ რუსულ საბრძოლო მომწამლელ ნივთიერებებს. მადლობ თქვენ ესეთი კომპეტენტური პასუხისთვის. რა თქმა უნდა, კითხვები იბადება ძალიან ბევრი და შემდეგი კითხვა იქნება ჩემი, როგორც დადარიგის სამხედრო ოფიცრის, ანუ რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს საბრძოლო ტოქსიკური ნივთიერება? ეს თემაც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი კომპეტენტური აზრი აი ამ საკითხთან დაკავშირებით. საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერებები მთელ რიგ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს. მე ეხლა სანამდე უშუალოდ კონკრეტულად გავესაუბრები ტელემაყურებლებს ამ საკითხზე, მინდა აღვნიშნო, რომ საბრძოლო ტოქსიკურ მომწამლელ ნივთიერებად შეიძლება გამოდგეს მხოლოდ ისეთი ტოქსიკური ნივთიერება, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია საველე პირობებში მოწინააღმდეგის ცოცხალი ძალის განადგურება, მოწინააღმდეგის მანევრის შებოჭვა, დაუძლურება, დასუსტება, ადგილმდებარეობის მოწამვლა, რაც შეიძლება დიდი ხნით, რომ ჯარმა ვერ შეძლოს იქ გადაადგილება და ასევე ვერ შეძლოს კვების პროდუქტების მოხმარება, იმიტომ რომ იგი მოწამლული იქნება. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად მოთხოვნებს. უძლიერესი შხამია, მოგეხსენებათ, გველის შხამიც, ფუტკრის შხამიც, მაგრამ არც ერთი მათგანი არ გამოდგება ქიმიურ იარაღში. იმ მარტივი მიზეზების გამო, რომ მდგრადები არ არიან. ესე იგი, მომწამლელი ნივთიერება უნდა იყოს მდგრადი, ის უნდა იყოს გამძლე ჰიდროლიზის მიმართ. ანუ წყალი მას ვერ უნდა შლიდეს. მართლაც, არსებობს ერთ-ერთი ასეთი ნივთიერება დიოქსინი, რომელიც წყალზე მძიმეა, თუ ჩაიღვარა ის ვთქვათ ზღვაში ან სადმე 40 წლის განმავლობაში ის არ იშლება. ანუ მისი დეგაზაცია არის ძნელი. ესე იგი, მდგრადია წყლის მიმართ, წყალი მას ძნელად შლის. ასევე გამძლე უნდა იყოს სინათლის მიმართ, იმიტომ რომ ბევრ შხამს სინათლე შლის. ჟანგბადის მიმართ. ასევე არ უნდა იწვევდეს იმ ჭურჭლის, ანუ გარსის კოროზიას, რომელშიც იგია მოთავსებული, რომ მან ათასწლეულები გაძლოს. ასევე უნდა ქონდეს კავშირი მშვიდობიან ქიმიურ მრეწველობასთან, რომ საჭიროების შემთხვევაში მოხდეს მისი სასწრაფოდ დამზადება. აი ამ თვისებებს უნდა აკმაყოფილებდეს საბრძოლო ტოქსიკური მომწამლელი ნივთიერებები, რომელიც მაშასადამე გააჩნია შერეღებაში მსოფლიოს წამყვან სახელმწიფოებს და მათ შორის რუსეთის ფედერაციას. ბატონო ელგუჯა, ბოლო დროს ჩვენ როგორც ვიცით, განვითარდა ბიოტექნოლოგიები, მათ შორის ლამის პიკს მიაღწია გენურმა ინჟინერიამ, თქვენ როგორც მოგეხსენებათ. აი ამ პროცესებმა სრულყო თუ არა ბიოლოგიური იარაღი? რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ არ თალიბზანდებით, სრულყო. ეხლა მეცნიერების განვითარება როგორ არ უნდა გაუხარდეს ნებისმიერ შეგნებულ ადამიანს. იმ შემთხვევაში თუ ეს მეცნიერება მოგვიტანს სიკეთეს და სარგებლობას. სწორედ ეს შეუძლია გენურ ინჟინერიას და ბიოლოგიურ ტექნოლოგიას. მაგრამ სამწუხაროდ თურმე გენური ინჟინერიისა და ბიოტექნოლოგიის ეს დიდი მიღწევები შეშფოთების საფუძველს იძლევა ბიოლოგიურ იარაღთან მიმართებაში. მეცნიერებმა უკვე შეძლეს აი ამ გენური ინჟინერიისა და ბიოტექნოლოგიის დახმარებით ის, რომ უვნებელი მიკროორგანიზმები, ანუ რომლებიც არავითარ დაავადებას არ იწვევენ, აიძულონ აი ამ გენეტიკური მოდიფიცირების შედეგად ის, რომ მათ ტოქსინები გამოიმუშაონ, რომელთაც უკვე ადამიანების მასობრივი განადგურება შეუძლია. ხოლო ამ ტოქსინების აღმოჩენა შეუძლებელი გახდეს მსოფლიოში დღეისთვის ცნობილი ჩვეულებრივი მეთოდებით. მეცნიერებს შეცვლიან რა ცოცხალი ორგანიზმების გენეტიკურ კოდს შეუძლიათ დამანგრეველი ძალის ბიოლოგიური იარაღი დაამზადონ. ასევე შესაძლებელი ხდება ვაქცინების, მკურნალობის სამედიცინო მეთოდებისა და ანტიბიოტიკების მიმართ მდგრადი მიკროავადმყოფობის გამომწვევი მიკროორგანიზმების შექმნა, აი ამ გენური ინჟინერიის დახმარებით. მაგალითად, ყოფილი საბჭოთა კავშირში მომუშავე სამხედრო ბიოლოგებმა, რომლებიც ცნობილი მეცნიერები იყვნენ და საბჭოთა კავშირის დაშლის გამო იძულებული გახდნენ გაქცეულიყვნენ დასავლეთში, იმიტომ რომ სამსახურები დაკარგეს. მათ დასავლეთში გაქცევის შემდეგ განაცხადეს, რომ საბჭოთა კავშირში მუშაობის დროს მათ შეძლეს შავი ჭირის ისეთი სახეობის კულტივირება, რომელიც მდგრადი იყო 16 ანტიბიოტიკის მიმართ. მერწმუნეთ, გენური ინჟინერია და ბიოლოგიური ტექნოლოგია მსგავსი შესაძლებლობების ახალ-ახალ სივრცეებს შლის. შეიძლება ჰორიზონტზე გამოჩნდეს ახალი ბიოლოგიური იარაღი, რომლის დამზადება ისე როგორც მისი გამოყენება იქნება ადვილი, ხოლო თვისებები კატასტროფული. ასევე გამოყენების შედეგებიც კატასტროფული. ასევე შესაძლებელი ხდება ისეთი ბიოლოგიური მიკროორგანიზმების მიღება, რომელიც დააზიანებს შერჩევითად ადამიანებს. ანუ ერთი ეროვნების ადამიანებს გაანადგურებს, სხვა ეროვნების ადამიანები მაშას ადამენ დაუზიანებელი დარჩება. ან ერთი რასის ადამიანებს გაანადგურებს. სქესის მიმართაც ხო, რა თქმა უნდა ესეც. შესაძლებელია, გენური ინჟინერია იძლევა ამის საშუალებას. ასევე მომავალში შესაძლებელია ბიოლოგიური იარაღის კიდევ უფრო ვერაგული სახეობები დაამზადონ. მაგალითად ისეთი, რომელიც ადამიანის რაიმე დაავადებას კი არ გამოიწვევს, არამედ ადამიანის იმუნურ სისტემას შეასუსტებს და დაიყვანს ნულამდე. და ადამიანის სიკვდილის მიზეზი დაავადება კი არ გახდება, არამედ ადამიანის სიკვდილის მიზეზი გახდება ის, რომ მისი იმუნიტეტი იყო ნული და უბრალო მცირე დაავადება შეიწირავს მას. თუკი მომავალში შიდსის მსგავსი ასეთი ახალი ვირუსები იქნა მიღებული, შემდეგ ვინ დაამტკიცებს ისინი ბუნებაში თავისით წარმოიშვა ბუნებრივი მუტაციის შედეგად, თუ მოწინააღმდეგის ლაბორატორიაში დაამზადეს. მერწმუნეთ, ამის დადგენა არათუ პრაქტიკულად, არამედ თეორიულადაც შეუძლებელი იქნება. ასევე შესაძლებელია და ძალიან ადვილია ისეთი ბიოლოგიური მიკროორგანიზმების შექმნა, რომელიც თვითონ მცენარე იქნება ბიოლოგიური იარაღი. ანუ შეიძლება გამოყვანილი იქნას ისეთი მცენარე, მაგალითად სიმინდი ან ხორბალი, რომელიც ადამიანს არ მოკლავს. ადამიანი იქნება უშვილო, ესე გამრავლების უნარი არ ექნება. თუ კი ასეთი იარაღი, ესე იგი ბიოლოგიური იარაღი რო იქნება, მოსახლეობას არ ეცოდინება. რა თქმა უნდა. თუ კი ასეთი ბიოლოგიური იარაღის შექმნა, ეს გამოიწვევს ერების გაქრობას. ყოველგვარი ომის გარეშე. მე წავიკითხე ამას წინათ ერთ-ერთი. რუსი გენერლის სტატია, მეცნიერის, რომელიც წერდა, რომ ძალიან მალე ისეთი იარაღები, რომელიც ეხლა თქვენთვისაა ცნობილიო და მათ შორის ბირთვული იარაღი ახსენა, გახდება მუზეუმის საკუთრებაო. ის ეს ტრადიციული შეიარაღება რაც არის. კი, ეს იქნება მუზეუმში შესატანი, იმიტომ საჭირო არ დარჩებაო. ისეთი იარაღების შექმნაზე მიმდინარეობს მუშაობა, რომელიც გამოიწვევს მოწინააღმდეგის აშკარად დაზიანებას კი არა, ფარულ დაზიანებას, რომ ვერ მიხვდეს მოწინააღმდეგე ვინ დააზიანა ის. ამ იარაღზე მე უკვე თქვენ გესაუბრეთ. ბატონო ელგუჯა, აუცილებლად უნდა შეგეკითხოთ ეხა თქვენი საუბრიდან და იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რაც თქვენ მაყურებელს მიაწოდეთ ამ პასიური დაზიანების იარაღების შესახებ. ისმის კითხვა და ლოგიკური კითხვა, რაც არ უნდა ეს მარტივი იყოს ჩვენი საუბრისთვის და თქვენთვის პირადად როგორც პროფესიონალისტვის, ეს შეიძლება საინტერესო იყოს მაყურებლისთვის, ამიტომ მე გამოვალ მისი მაყურებლის ინტერესებიდან. რომელი უფრო საშიში არის კაცობრიობისთვის, იმიტომ საბოლოო ჯამში ყველა უბედურება იწონება, ხო? რომელი უფრო დიდი უბედურება არის კაცობრიობისთვის, ქიმიური იარაღი თუ ბიოლოგიური იარაღი? ეხლა ბუნებრივია, რომ ყველა იარაღი საშიშია, მაგრამ რა კი უფრო, ყველაზე უფრო საშიში რომელია, მე ჩავთვლი, რომ დღეისათვის კაცობრიობისათვის ყველაზე საშიში იარაღია სწორედ ბიოლოგიური იარაღი. იბადება ბუნებრივი კითხვა, რატომ? დავიწყებ საუბარს იქედან, რომ ჯდება მისი დამზადება ძალიან იაფი. ამერიკის შეერთებული შტატების ჯონ ჰოპკინსის სახელობის სამოქალაქო მოსახლეობის ბიოლოგიური იარაღისაგან დაცვის ექსპერტების გაანგარიშებით, ადამიანების განადგურება ნამდვილი ომის შემთხვევაში ჩვეულებრივი იარაღით ერთ კვადრატულ კილომეტრზე ჯდება 5000 დოლარი ჩვეულებრივი იარაღით, ბირთვული იარაღით ჯდება 2000 დოლარი, ხოლო ბიოლოგიური იარაღით გაგიკვირდებათ ალბათ და შეიძლება სიმწრით გაეცინოს კიდეც კაცს, ჯდება 2 დოლარ ნახევარი. იმიტომ რომ ბიოლოგიურ იარაღის საფუძველი, როგორც გითხარით, არის ცოცხალი ორგანიზმები, მიკროორგანიზმები და მათ გააჩნიათ გამრავლების თვისება. შეიძლება დღეს იყოს 1 გრამი, ხვალ გახდება 10 კილოგრამი ან 1 ტონა და ასე შემდეგ. და მასობრივად ესე იგი გაანადგურებს ადამიანს ყოველგვარი მატერიალური საშუალების, შენობა-ნაგებობების, ესე იგი ნგრევის და დაზიანების გარეშე. ასევე უნდა აღინიშნოს ის, რომ ბევრი იარაღს ახასიათებს ისეთი თვისება, რომ აზიანებს პირად შემადგენლობას და კაცობრიობას არა მარტო მისი გამოყენების მომენტში, არამედ გამოყენების შემდეგ მრავალი წლის განმავლობაში. ერთ-ერთი ასეთია ბირთვული იარაღი, რომელიც აფეთქების მომენტშიც ხო დაანგრევს ყველაფერს, მაგრამ აფეთქების შემდეგაც ის რადიოაქტიური ღრუბელი, რომელიც წარმოიქმნება ბირთვული აფეთქების შემდეგ, ნაწილი მოდის დედამიწაზე რადიოაქტიური წვიმის სახით, მისი თითოეული წვეთი სასიკვდილოა, ხოლო ნაწილი დედამიწაზე არ მოდის, არამედ აიმართება ტროპოსფეროში, შემოერტყმის დედამიწას ირგვლივ მახარჯვებელა გველივით და შემდეგ წლების განმავლობაში ნელის ილექება დედამიწაზე, ადამიანი მას ვერ ხედავს და მოდის რადიოაქტიური წვიმა, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ დააზიანებს იმ ქვეყანასაც, რომელმაც იგი გამოიყენა. ეს თვისება ბიოლოგიურ იარაღს არ ახასიათებს. ამიტომ მე ვთვლი, რომ ყველაზე საშიში ჩემი აზრით, ბოდიშს ვიღწი, რომ ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი, შეიძლება არ დამეთანხმოს ზოგი, სწორედ ბიოლოგიური იარაღი გახლავთ საშიში ქიმიურ იარაღთან შედარებით. ბატონო ელგუჯა, აუცილებლად უნდა გკითხოთ ეს, იმიტომ რომ მოსახლეობის ინტერესში არის და თქვენი აზრი აქ ძალიან საინტერესო არის. როდესაც მოხდა ბულგარელი დისიდენტის გიორგი მარკოვის ლიკვიდაცია და როდესაც ასევე მოხდა ლიტვინენკოს ლიკვიდაცია, აი რა ნივთიერებებით მოხდა ეს და რა ტრადიციული მიმართულებები იყო, ეს იყო ბიოლოგიური მიმართულება განადგურებისას, რომელიც სპეცსამსახურებმა გამოიყენა, თუ იყო ეს ქიმიური მინარევები და რა პრაქტიკას იცნობს მსოფლიო და მსოფლიო მოქმედების, თუ გინდ სპეცსამსახურებშიც ხო აქტუალურად გამოიყენება ის ქიმიური ნიტრატებია თუ ბიოლოგიური თემატიკა, რაც ესე ხელს უწყობს მაგათი საქმიანობის წარმატებით შესრულებას, მიუხედავად იმისა,. ვინ იღუპება თუ ვინ ცოცხლად გადარჩება, ეს სხვა საკითხია, მაგრამ მათაც ხო აქვთ დღის წესრიგში მათი ამოცანა. აი ამის ქიმიურ თუ ბიოლოგიურ მხარეზე რო ვისაუბროთ, აი მე კონკრეტულად მაინტერესებს ბულგარელი დისიდენტის გიორგი მარკოვის გარდაცვალების მომენტი და ლიტვინენკოს დაღუპვის მომენტი, აი ამასთან დაკავშირებით რო ესაუბროთ მაყურებელს. პირველ შემთხვევაში გამოყენებული იქნა ქიმიური იარაღი, უფრო სწორად საბრძოლო ნივთიერება, ეს გახლავთ რიცინი, რომელიც არის მცენარეული, არა, გიორგი მარკოვის შემთხვევაში იყო ასეთი ბულგარელი დისიდენტი გიორგი მარკოვი, რომელმაც კომუნისტურ პერიოდში მაშასადამე დაიწყო ბულგარეთის კომუნისტური პარტიის კრიტიკა. დისიდენტური მოძრაობა, იძულებული იყო დაეტოვებინა ბულგარეთი, წავიდა მაშასადამე თავი შეაფარა ერთ-ერთ საზღვარგართულ ქვეყანას. ეგონა რომ იქ მას კგბ ვერ მიაგნებდა. მაგრამ მიაგნეს, იქაც, როგორც ყოველთვის. იქაც გააგრძელა კომუნისტური წყობის ლანძღვა და ბულგარელები იძულებული გახდნენ დახმარება ეთხოვათ რუსებისთვის, ანუ კრემლისთვის. ნუ იქ გადაწყდა მარკოვის მკაცრად დასჯა. მკაცრად დასჯაში ვგულისხმობ სიკვდილს. ლიკვიდაციას. შეირჩა მომწავლე ნივთიერება გამოეყენებინათ ისეთნაირად, რომ ვერ მიმხვდარიყო, რომ დამსგავსებოდა ეს ბუნებრივ სიკვდილს და სწორედ ასეთი გახლავთ რიცინი ნივთიერება, რომელიც აბუ სალათინის ოჯახის ერთ-ერთი მცენარისგან მიიღება. მთლიანი მცენარე გახლავთ შხამი, მაგრამ ეს ნივთიერება, რომელსაც სპეცსამსახურები იყენებენ ერთეული ადამიანების ლიკვიდაციისათვის, არის კონცენტრირებული ამ მცენარის თესლში. და მიიღება იგი ამ მცენარის თესლისგან მისი ექსტრაქციით. შესაძლებელია იყოს სითხის სახით, შესაძლებელია იყოს ფხვნილის სახით. ასეთი ნივთიერებით დაამუშავეს ქოლგა და როდესაც მარკოვი ქუჩაში გადადიოდა, სახელმწიფო უშიშროების აგენტმა მას ქოლგის წვერით ფეხში უჩხლიტა. ნუ ეს გააკეთა თითქოს შემთხვევით მოხდა. მის სხეულში. ოდნავ იკაკაწვრა, ეს არ იყო ისა, რა ქვია, ძლიერი ჩხვლეტა. ოდნავ რო გაიკაწრო, აი ეკალბარტში ხო გასულხარ და ოდნავ გაკაწვრა. დიახ. რამოდენიმე დღის შემდეგ მარკოვი გახდა ცუდად. მას მაშასადამე გამოიძახეს სასწრაფო დახმარება, რა თქმა უნდა. კიდევ კარგი რომ ექიმი აღმოჩნდა გამოცდილი, ექიმმა გამოკითხა თუ რა იყო, მან უთხრა რომ რამდენიმე დღის წინ ქუჩაში გადასვლის დროს მას ქოლგით უჩხვლიტეს. ეს საფუძველი გახდა იმისა, ეჭვი შეექმნა ექიმს, რომ ეს არ იყო ინფარკტი, არადა ინფარკტის ნიშნები ქონდა. დიახ. აღებული იქნა სისხლის ანალიზი, რომელმაც დაამტკიცა, რომ მარკოვი მოკლული იყო, მოწამლული იყო რიცინი 1 მილიგრამი უკვე გახლავთ სასიკვდილო დოზა, რომ ადამიანი დაიღუპოს. შესაძლებელია საჭმელშიც, ანუ ალიმენტარული გზითაც შეიძლება ადამიანის დაზიანება, კვებითი გზით და რა თქმა უნდა, თუ კი ესე იგი მოწამლული იქნა რაიმე პერსონალური ნივთი და მაშასადამე ადამიანის ხელზე აღმოჩნდა ეს ნივთიერება. ლიტვინენკოს შემთხვევაში? ეხლა ლიტვინენკოს შემთხვევაში არ იყო ქიმიური იარაღი, ეს იყო პოლონიუმი. ნუ ტელემაყურებლებისათვის ცნობილია თუ რატო გააკეთეს ეს რუსებმა. მე უბრალოდ შევახსენებ, რომ რუსებს რო გაემართლებინა ჩეჩნეთის მეორე ომი, ომის დაწყება, ტყუილა ომს ხო ვერ დაიწყებ, რაღაცა საბაბი ხო უნდა იყოს. ამიტომ თვითონვე ააფეთქეს თავიანთი თანამოქალაქეების კორპუსი. ეს და დააბრალეს ეს, კი, დააბრალეს ეს ჩეჩენ ტერორისტებს. ეს საიდუმლოება იცოდა ლიტვინენკომ, სახელმწიფო უშიშროების ვიცე-პოლკოვნიკმა ლიტვინენკომ. მან ამხილა რუსი ოკუპანტები და შემდეგ უკვე იგრძნო, რომ ასეთ რამეს არ აპატიებდნენ. მართლაც რუსი ოკუპანტები ასეთ რამეს არავის არ აპატიებენ. იგი გაიქცა ინგლისში, იმ იმედით, რომ იქ ვერ მიაგნებდნენ და სპეცსამსახურებს აქვს ასეთი თვისება. თუ კი ვინმე ადამიანის ლიკვიდაციას გადაწყვიტავენ ასეთი ჩუმი მეთოდით, ყოველთვის მკვლელად უგზავნიან მის ახლობელს. ისეთ ადამიანს, რომელსაც იგი ენდობა. ქალებსაც უგზავნიან, ბატონო. შეიძლება, კი, შესაძლებელია. მიუგზავნეს ასეთი ადამიანი, რომელმაც როგორც ინგლისის საგამოძიებო სამსახური ირწმუნება ჩაიში მას ეს ადამიანი. საკმარისი იყო ერთი წვეთიც კი ისაქმნა და ლიტვინენკო რამდენიმე თვეში გარდაიცვალა. იბადება ბუნებრივი კითხვა, რატომ არ მოკლეს უეცარი სიკვდილით? არა, მოკლეს ნელი სიკვდილით. იმიტომ რომ ეს იყო გაფრთხილება სხვებისთვისაც, რომ ვინც ასეთ რამეს გაბედავთ, სხვებსაც ასეთი რამე მოგელითო. ლიტვინენკო იცოდა, რომ ის დაიღუპებოდა მაშასადამე რადიაციის შედეგად, ესე იგი პოლონიუმით მოწამვლის შედეგად იგი გარდაიცვალა. ასე სპეცოპერაცია თუ რუსეთი ამას უარყოფს, რა თქმა უნდა. უარყოფს, იმიტომ რომ ის ადამიანი, რომელიც ეჭვმიტანილია რუსეთის დუმაში გახლავთ, სათათბიროში გახლავთ დეპუტატი. გვარის დასახელებიდან თავს შევიკავებ. ამიტომ უარყოფს რუსეთი, ამბობს, რომ არა ჩვენ, ხოლო გადაცემაზე, ეჭვმიტანილის გადაცემაზე ინგლისის საგამოძიებო სამსახურებს უარს ეუბნება. იმიტომ რომ რუსეთის მოქალაქეა. ხო. ეს სხვა სივრცეში გადის ეს საკითხი, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ალბათ უნდა გვახსოვდეს კარგად, რომ რუსეთი არის დიდი გეოპოლიტიკური გიგანტი. ის გეგმავს თავის სამხედრო პოლიტიკას, მასზე აგებს მისი ქვეყნის უსაფრთხოებას და მიუხედავად იმისა, რომ ის მის პოლიტიკას ხანდახან ატარებს აგრესიული სამხედრო ძალით, ის ყოველთვის ცდილობს შეინარჩუნოს მისი გეოპოლიტიკური ბუფერი და არავის აძლევს იმის საშუალებას, რომ მიუახლოვდეს მასზე ახლოს, როგორც იქცევა ამერიკა. ეს არის დამახასიათებელი ნიშნები ესეთი გეოპოლიტიკური სახელმწიფოებისთვის და მათ შორის ბატალიებში ჩემი აზრი არის ის, რომ ჩვენი სახელმწიფო არ უნდა მოექცეს, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ თვითმყოფადობა, ეროვნული ინტერესი, ეროვნული ძალა და უნდა დავრჩეთ აი ამ გეოპოლიტიკური ბატალიების მიღმა. სასურველია ასე დავრჩეთ, იმიტომ რომ ვერ მოძებნით თქვენ ქვეყანას, რომელიც საქართველოს მის პირად ეროვნულ ინტერესებზე მაღლა დააყენებს. გამომდინარე აქედან, ჩვენ უნდა ვიფიქროთ ყოველთვის ჩვენი ეროვნული ინტერესების გავლით. და რა თქმა უნდა, ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა უშუალოდ ამ საკითხს არ ეხება, მაგრამ საერთოდ ჩვენ ვბრუნავთ საქართველოს უსაფრთხოების ირგვლივ და თუ დღეს ჩვენ ვაფასებთ რუსულ ბირთვულ შეიარაღებას, ესეც გამოწვეულია იქედან, რომ მათ ვინც ზიან კონკრეტულ უწყებებში და დღეს დაკავებული არიან იმითი, რომ მოახდინონ შემდგომში ჩემი გადაცემის ანალიზი და არიან ისეთი უწყებები, რომლებიც საინფორმაციო მიმართულებებს კურირებენ. თქვენ ბატონებო, რომლის სამწუხაროდ 10% ხო მაინც იქნება იქ კომპეტენტური, თორე მე ვიცი კატეგორია ძალიან შორს დგას ყველანაირი სამხედრო კომპეტენციისგან. იმ 10%-ს მოვუწოდებ ზუსტად, რომ აი ესეთი დილემა გვიდგას წინაშე, ესეთი მეზობელი გვყავს, ესეთი ბირთვული შეიარაღების და ბირთვული საბრძოლო პოტენციალის პატრონი არის ეს ქვეყანა და ალბათ უნდა დავსვა მე ბატონ ვიცე-პოლკოვნიკთან შეკითხვები საქართველოსთან მიმართებაში, ანუ საქართველოში რა რადიოაქტიური სამარხები იყო, როგორ მოხდა მათი გაუნებელყოფა მე ვიცი რომ თქვენ უშუალოდ მონაწილეობა გაქვთ აი ამ საქმეში მიღებული. გარდა ამისა, ჩემი შეკითხვა აუცილებლად შეეხება იმისა, რომ საფრთხეები გამომდინარე როგორც ქიმიური, ისე რადიოაქტიური თემების და მიმართულების როგორი არის. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ გარდა რუსეთისა, სომხეთშიც არის ატომური სადგური, რომელიც აბსოლუტურად უნდა გაითვალოს როგორც საფრთხედ, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით რა მოხდა უკრაინაში ატომური სადგურის აფეთქებით, ძალიან კარგად შევხედეთ რა მოხდა ფუკუშიმაში, როდესაც იაპონიაში ასევე აფეთქდა ატომური სადგური, რა მოვლენები აქვს მას, შემდეგ რა უბედურებას ტოვებს. ალბათ დაისმება იქაც შეკითხვები, როგორა ვართ ჩვენ მომზადებული სამოქალაქო თავდაცვისთვის. ეს შეკითხვები იქნება რელევანტური და ამ შეკითხვებზე ჩვენ გავაკეთებთ აქცენტებს და მე არა მხოლოდ ამ გადაცემაში, აუცილებლად შემდეგ გადაცემაშიც მოგიწვევთ, აუცილებლად ჩავრთავ სამხედრო ექიმს ამ საკითხებში, იმიტომ რომ ექიმის აზრიც მნიშვნელოვანია ამ საკითხებთან დაკავშირებით. სამწუხაროდ მე ექიმი არა ვარ და აი ამ სპეციფიკაში ვერ ვერკვევი, ასე რომ იმ კითხვებს, რომელიც უშუალოდ ებმის თქვენს პროფესიას ბიოლოგიური თუ ქიმიური მიმართულებით, ალბათ ექიმის შეკითხვებიც თქვენთან იქნებოდა საინტერესო და ასევე საინტერესო იქნებოდა მაყურებლისთვის. ბატონო ელპუჯა, აი ეს შეკითხვები გამპირობდა თქვენთან მიმართებაში და დაგვეცით. დიახ, მართალი ბრძანდებით, არსებობდა რამოდენიმე სამარხი, რომელიც საბჭოთა ჯარს ჰქონდა საქართველოში და რადიოაქტიური სამარხები ხო? დიახ. ვაზიანის ტერიტორიიდან ამ რამოდენიმე წლის უკან მეც მივიღე მონაწილეობა, რუს ოკუპანტებს დატოვებული ქონდა საშიში რადიოაქტიური წყარო, ცეზიუმი, რომლის რადიაციული სიმძლავრე იყო 600 რენტგენი, რაც საკმარისია, რომ ადამიანს სისხლი გაუთეთროს. და ჩამარხული იყო ისეთ ადგილზე, სადაც ჯარს უნდა დაესვენა, იქ სკამიც იყო გაკეთებული, ისეთი ადგილი და ისეთ ადგილზე იყო ეს გაკეთებული, სადაც ჯარი საველე მეცადინეობებს ატარებს და ხშირად დადის იმ ადგილებში და კიდევ კარგი, რომ სამხედრო პოლიციამ გაგვაგებინა ჩვენ ეს, წავიდა ჩვენი სამხედროების ჯგუფი, მათ შორის მეც, და მოვახდინეთ ამ საშიში რადიოაქტიური წყაროს გაუნებელყოფა იმ კუთხით, რომ ის გადავიტანეთ საცავში, იქ სადაც საჭირო იყო, მივიტანეთ და უკვე არავითარ საფრთხეს აღარ წარმოადგენს მოსახლეობისთვის. ახლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას ატომური ელექტროსადგურის შესახებ, რომელიც არის სასომხეთში. რა თქმა უნდა, ეს არის დიდი საშიშროება საქართველოსათვის. მე ვიტყოდი ძალიან დიდი. რაც უფრო ძველია და ხანდაზმულია ატომური ელექტროსადგური, მით უფრო მეტია იმის ალბათობა, რომ იქ ავარია მოხდეს. სწორედ ასეთია სასომხეთის ატომური ელექტროსადგური, რომ სომხებს სერიოზულ თანხას თავაზობს საზღვარგარეთი, რომ ის დააკონსერვოს, მაგრამ სომხები ამის წინააღმდეგი არიან. რა თქმა უნდა, საშიშროებას წარმოადგენს. ღმერთმა არ ქნას ავარიის შემთხვევაში უკვე დამოკიდებული ვიქნებით ქარის ნებაზე. ანუ ქარი საით იქროლებს. ბატონო ელგუჯა, აუცილებლად დააზარალებს საქართველოს, რა თქმა უნდა. აუცილებლად ამაში ორი აზრი არ არსებობს. სამოქალაქო თავდაცვის მიმართულებით გაკვეთილები, რომლებიც სკოლებში ტარდებოდა, მე ვიცი, რომ თქვენ ალასანიას ministrობის დროს მიმართეთ მას და პასუხი გაგცათ ქალბატონმა თამარ კაურსანიძემ. მე მინდა განუმარტოთ მოქალაქეებს, რომ რა პასუხი გაგცათ თქვენ თამარ ქაროსანიძემ. ეს იყო ქალბატონი თავდაცვის მინისტრის მოადგილე, ეხლა ცოტა არ იყოს ასაცილოა რა, თავდაცვის მინისტრის მოადგილედ ისეთი ქალი, მაგრამ მისი პასუხიდან ჩანს მისი კომპეტენცია და მე მინდა რომ მიპასუხოთ აი ამ შეკითხვაზე მოურიდებლად პირდაპირ საზოგადოების წინაშე გაფილტრულად, რა პასუხი გაგცათ და რა წარმოდგენები ქონდა მას სამოქალაქო თავდაცვასთან მიმართებაში. ნუ სანამ მაგ შეკითხვაზე პირდაპირ უპასუხებდე, მანამდე კარგი იქნება ტელემაყურებლებს თუ ავუხსნით, რომ რამ გამოიწვია ჩემი ეს თხოვნა. იმან გამოიწვია, რომ სააკაშვილის რეჟიმმა საშუალო სკოლებში ვეტერანების უმუშევრად დარჩენის მიზნით და პატრიოტული სულისკვეთების დანგრევის მიზნით, რომ ნულამდე რო დასულიყო, ამ მიზნით გააუქმა სკოლის დირექტორის მოადგილის შტატი დაწყებითი სამხედრო მომზადების დარგში. იყო ასეთი შტატი, როგორ უნდა ინატრო კაცმა შევარდნაძის პერიოდი, მაგრამ შევარდნაძის პერიოდში იყო ეს შტატი და იქ მუშაობდნენ ჩვენი ვეტერანები. ანუ ვეტერანი, რომელიც დათხოვნილი იქნებოდა შეერაღებული ძალებიდან ზღვრული ასაკით, მას დასაქმების პრობლემა არ ქონდა. სკოლებში ყველგან ჩვენი ვეტერანები მუშაობდნენ, ასევე უმაღლეს სასწავლებლებში იყო კათედრები, სადაც საუკეთესო საქმე კეთდებოდა იმ კუთხით, რომ იქ მაშასადამე ისწავლებოდა სამხედრო მომზადება. ეს ყველაფერი რო განადგურდა, იმიტომ მივმართე მე მაშასადამე განათლების მინისტრს, იმან გადაამისამართა ჩემი თხოვნა ალასანიას მოადგილესთან, ქალბატონ თამარ ქაროსანიძესთან და მიმიღე პასუხი, რომ სკოლებში თურმე ასწავლიან აი ამ სამოქალაქო თავდაცვის რამოდენიმე ისა დისციპლინად და ბავშვების გადასვლას. ვთხოვ ოპერატორს ანახოს თამარ ქაროსანიძის ფოტო მაყურებლებს. ბავშვების გადასვლა და ამაზე დასაქმებული გვყავსო შესაბამისი სხვადასხვა სპეციალისტები, მაგრამ მე ეს არ მიმიწერია, მე მივწერე, რომ აღდგეს საშუალო სკოლებში დაწყებითი სამხედრო მომზადების შტატი, დირექტორის მოადგილის შტატი, თორე ის კი არა მცირე ანაზღაურება ქონდეს 20 და 80 ლარი. კარგი ხელფასი რო ქონდეს ვეტერანს, რომ ჩვენ ქვეყანაში ვეტერანი დაფასდეს. და მოსწავლეებსაც რომ მისცეს და მოსწავლეებს ის დიდ საქმეს აკეთებდა პატრიოტული სულისკვეთებით აღზრდის მიზნით. სკოლის ამოცანა მარტო ის ხო არ არის ასწავლოს ქიმია, მათემატიკა, ბუნება, გეოგრაფია და ასე შემდეგ. ჩვენ მთავარია. ნაღდი, ჭეშმარიტი პატრიოტი ქართველები აღზარდოს ამ სკოლამ. დამოკიდებულება აი ამ უსაფრთხოების წესებთან დაკავშირებით. ხო, რასაც სააკაშვილი ყოველთვის ეწინააღმდეგებოდა. პასუხი რა იყო ბატონო? უარყოფითი. აი მე მაინტერესებს. მე უკვე მოსული მომივიდა პასუხი, რომ იქ მიდის ეს ასწავლიან სხვები და მაშასადამე პირდაპირ ვერ მომწერა, მაგრამ წავიკითხე ფარული აზრი, რომ არ არის საჭირო. არ არის საჭირო და მე ვიცი, რომ აი იქ ეწერა, უნდა დავკონკრეტდე აქაც და თქვენგანაც მაინტერესებს ეს, რომ მოსწავლეებმა იციან გზაზე გადასვლის წესი და უთხრათ ეს მაყურებელს თუ შეიძლება რა. ძალიან მაინტერესებს, ძალიან მიჭირს ამის აღიარება, მაგრამ აქ მომწერა, რომ ასწავლიან ბავშვებს თუ როგორ გადავიდნენ გზაზე, მანქანა არ დაეჯახოს, როგორ მოიქცნენ და ასე შემდეგ, რომელსაც არავითარი კავშირი არ აქვს დაწყებით სამხედრო მომზადებასა და სამოქალაქო თავდაცვასთან. დღეს მინდა მე უთხრა ბატონო ელგუჯა, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და მე უნდა გავაკეთო ამ გადაცემის დასკვნითი სიტყვა, უნდა ვთქვა და ქალბატონო თამარ, სამოქალაქო თავდაცვა სკოლებში ხელების დაბანით და გზაზე გადასვლით არ ისწავლება, არც იწყება და არც მთავრდება. რა თქმა უნდა, თქვენ როდესაც მობრძანდით თავდაცვის სამინისტროში, თქვენთვის აქტუალური თემა იყო, როგორ შეგეჭამათ თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი და ჯიბეში ჩაგეთოთ ის მაღალი ხელფასი, რომელსაც თქვენ არ იმსახურებთ. სანაცვლოდ ამისა ის კატეგორია, რომელსაც უნდა აეშენებია თავდაცვის სამინისტროს უსაფრთხოება, ის თქვენ ადგილს ვერ იკავებდა, იმიტომ მის ადგილზე თქვენ იმყოფებოდით. ეს იყო ზუსტად უბედურება. აუცილებლად უნდა შევეხო იმ მომენტს, მე სხვათა შორის ბატონმა ვიცე-პოლკოვნიკმა მკაცრად გამაფრთხილა ამის შესახებ, რომ ამის პუბლიცირება არ მიმეცა, მაგრამ მე დღეს ეს უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ტვირთი და მე ვალდებული ვარ ეს ვთქვა. ბატონი მალხაზ მაკარაძე, რომელიც არის განათლების სარდალი, ადამიანი, რომელმაც კოდორის ხეობაში 2008 წელში ტყვიის გაუსროლად ბატონ აგლაძესთან ერთად ჩააბარა მთელი კოდორის ხეობა, დაცული ხეობა. ეს არის ადამიანი, რომელიც იყო ბატონი ელგუჯა ურუშაძის სტუდენტი. მე ახლა აქ აქცენტი არ მინდა გავაკეთო მის ორიანზე, რომელიც მან ერთ-ერთი რუტინული პროცესის დროს მიიღო. ასევე შევახსენებ მაყურებელს, რომ ერთხელ შალვა ნუცუბიძეს, ცნობილ მეცნიერს უთხრეს, რომ თქვენმა შვილმა ორიანი მიიღო და გამოვიჭირეთ და თქვენ კაი დედმამიშვილებო, მაშინ გამოიჭირეთ ხუთიანს რომ მიიღებსო, მაგრამ უბედურება რა არის, ცით ბატონმა მალხაზ მაკარაძემ, რომელმაც გადააბარა სხვათა შორის ის გამოცდა, ხო? აი ეს ორიანი ჩაიტოვა გულში და ადგა და მისი პედაგოგი უმოტივაციოდ მოხსნა სამსახურიდან. ბატონო მალხაზ, თქვენ ხართ სარდალი, განათლების სარდალი, რომელიც იყავით ოროსანი. არა მარტო როგორც პროფესიულ საგანში, არამედ როგორც კაცობაში და როგორც მოსწავლე და როგორც ადამიანი. აი ამითი ვამთავრებთ ჩვენს გამოსვლას, დღევანდელ გამოსვლას. მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იყო, მივაწოდეთ ინფორმაცია მაყურებელს და თავდაცვის სამინისტროს კიდევ ერთხელ ვეტყვი. მნიშვნელობა არ აქვს ისინი მის თანამოქალაქეებს, დამსახურებულ ვეტერანებს და ომის მოსწავლეებს, ომის მონაწილეებს მოკლავენ ქიმიური იარაღით, თუ მოკლავენ სიტყვით, რომელიც ქიმიურ იარაღზე მეტი მტანჯველია და ძლიერმოქმედი. კარგად ბრძანდებოდეთ, გისურვებთ წარმატებებს და გემშვიდობებით მომავალ კვირამდე.